ოლიმპიური ცეცხლი ბოლნისში 3 იუნის დმანისიდან შემოვიდა. იგი ქალაქში 6-მა ტიტულოვანმა სპორტსმენმა შემოიტანა. მეჩირაღდნებმა ერთმანეთს ესტაფეტით გადასცეს ჩირაღდანი და ბოლნისის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციული შენობის წინ მიიტანეს. ქალაქის შემოსასვლელში ცეცხლ საქართველოს ჩემპიონი თავისუფალი სტილით მოჭიდავე დიმიტრი ბასილაშვილი დახვდა. რის შემდეგაც ესტაფეტაში ჩაერთნენ საქართველოს პრიზიორი თავისუფალ ჭიდაობაში ლევან მურატხანაშვილი, ძიუდოისტი ბადრი ბერიანი, კიმბოქსინგის ჩემპიონი ნინო ენდელაძე, საქართველოს ჩემპიონი ფრენბურთში ნათია ბჟალავა. ხოლო ოლიმპიური ცეცხლი გამგეობის წინმოსახლეობის თვალწინ საქართველოს ფრენბურთის ნაკრების წევრმა თბილისის ახალგაზრდული ოლიმპიადის მონაწილე სოფო პაპიაშვილმა აანთო. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, ძალიან ბედნიერი ვარ ამის გამო, გახარებული და მადლობა ამისთვის ყველას. აი ძალიან ბედნიერი ვარ, ენით აუღწერელი არის იმ სიხარულის გადმოცემა და იმ პატივისცემის გადმოცემა, რაც წილად მერგო. დღეს მე დმანისიდან გადმოვიტანე ცეცხლი, შემოვიტანე ბოლნისში. ეს არის ისტორიული დღესასწაული. როგორც სპორტსმენს მე მინდა ჩვენ ქართველ სპორტსმენებს უყველას გისურვოთ წარმატებები, იმიტომ რომ ხდები ვიცი როგორი რთული არის და ყველას თქვენი იმედი აქვს. ბოლნისში ოლიმპიური ცეცხლის შემოსვლა საზეიმოდ დახვდნენ. გამგეობის მიმდებარე ტერიტორიაზე საგანგებოდ მოწყობილ სცენაზე გაიმართა კონცერტი, რომელშიც მონაწილეობას ადგილობრივი შემოქმედებითი კოლექტივები იღებდნენ. ცერემონიალს ადგილობრივი და მხარის ხელისუფლება ესწრებოდა. ბოლნისის მუნიციპალიტეტს პატივი ერგო, რომ დღეს მიიღო ოლიმპიური ჩირაღდანი. იცით რომ უახლოეს მომავალში 26 ივლისიდან თბილისი უმასპინძლებს ამ დიდებულ ღონისძიებას. ჩამოუგივა უამრავი სტუმარი, უამრავი სპორტსმენი. ამ ღონისძიების დამთავრების მერე საქართველოში, თბილისში დარჩება ის ოლიმპიური სოფელი, ის ახლად აშენებული მოედნები, სტადიონები, აუზი. გილოცავთ დღევანდელ დღეს ბოლნისის მუნიციპალიტეტში ოლიმპიური ცეცხლის შემოდანას. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. ჩვენს სპორტსმენებს უსურვებ წარმატებებს. ესტაფეტაში მონაწილე სპორტსმენები სერტიფიკატებით დაჯილდოვდნენ. ბოლნისში გამარჯვების სიმბოლოს შემოსვლას მოსახლეობა პოზიტიურად შეხვდა. კაი განწყობა გვაქვს, ძალიან მიხარია და რავი, ბედნიერი ვარ. ჩემი კლასელია ერთ-ერთი მონაწილე და რავი, ამაყევასო. მე ვფიქრობ, რომ ოლიმპიური ცეცხლი მხოლოდ და მხოლოდ განავითარებს და სტიმულს მისცემს ბოლნისელ ახალგაზრდობას, რათა უფრო მეტი სპორტსმენი ყავდეს სასახელო ბოლნისის რაიონში. ბოლნისის შემდეგ ოლიმპიური ცეცხლი მარნეულის მუნიციპალიტეტში შევიდა. ერთი კვირა უკვე მიმდინარეობს ესტაფეტა საქართველოს მასშტაბით. დღეს ჩამოვედით ბოლნისში, ძალიან კარგი დახვედრა მოგვიწყო მოსახლეობამ, ახალგაზრდობამ. ძალიან კმაყოფილები ვართ, ამინდ მათ შეგვიწყო ხელი. ესტაფეტა გაგრძელდება 26 ივლისამდე. და შემდეგი რაიონი, რაც დღეს იქნება, ეს არის მარნეული. ოლიმპიური ცეცხლი საბერძნეთის დედაქალაქ ათენიდან საქართველოში დამოუკიდებლობის დღეს 26 მაისს შემოვიდა და უკვე მოიარა 12-ზე მეტი ქალაქი. შეგახსენებთ, რომ საქართველოში ევროპის ახალგაზრდული ზაფხულის ოლიმპიური თამაშები თბილისი 2015 ჩატარდება. სპორტული ღონისძიებები 26 ივნისიდან 1 აგვისტოს ჩათვლით გაიმართება. მასში 59 ქვეყნის 4000-მდე სპორტსმენი მიიღებს მონაწილეობას. ისინი ძალებს სპორტის 9 სახეობაში მოსინჯავენ. ბოლნისში ოლიმპიური ცეცხლის დახვედრის ცერემონიალი ბოლნისის ჰიმნით დასრულდა.